Marina Manjgalatse, Kutais. Kutaiso, Kutaturta saqvarelo kalako, Shens tsarsulze didebulze minda vilaparako. Tetrhidis kvesh rudunebit mirtseva rioni, Shens kuchebshi dadioda didi galaktioni, Shens subeshi daibada poezis akvani. Შენი მსგავსი ქვეყანაზე მართლა არ სად არ არის. სიყვარულის, იუმორის თეატრალთა ქალაქო, ეგრისელთა დიდებულო ძველო დედაქალაქო. შენ სახელზე ლოცულობენ შენი ქუთათურები, ნიჭიერ ნიგულსავსენის თუმართ მოყვარულები, ბაგრატი თუ მოწამეთა და უქიმერიონი. ისტორიის ტალღებს არწევს გულზვიადი რიონი, პრომეთეს თუ სათაფლიას ასწლოვანი მღვიმები, ჭომის, გორას, საფიჩხიას, გეგუთის საივნები. გააბრწყინე ქუთაისი, გააჩენე აისო, აქ ლექსები იწერება, სავარდო სამაისო. 2021 წელი, 31 ივლისი. ამბიონი, ამბიონი. მარინა მანჯგალაძე.